ქვეყნის სახმელეთო ეკონომიკური საზღვრის დაცვისა და კონტრაბანდის წინააღმდეგ მთავრობა ახალ სტრატეგიას აცხადებს. ფინანსთა სამინისტროს ახალი კურსის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება არეჯანსაღი კონკურენციისა და კონტრაბანდისგან ბიზნესის დაცვა და გადამხდელებისთვის თანაბარი პირობების შექმნა. ახალი ინიციატივის მიხედვით სავაჭროდ განკუთვნილი საქონლის შემოტანა დასაშვები მხოლოდ სატვირთო ავტომობილის საშუალებით იქნება. Პირველი თებერვლიდან ამოქმედება ახალი რეგულაცია, რომელიც გულისხმობს სახმელეთო საბაჟოებიდან საქონლის შემოტანას, უბრალოდ აიგრძალება სახმელეთო საბაჟოებიდან საქონლის შემოტანა ხელი და სამგზავრო ავტოსატრანსპორტო საშუალებისათვის, ხას უშვა აქ საუბარი არის საქონელზე, რომელიც ვაჭრობისთვის არის, ანუ ეკონომიკური საქმიანობისათვის განკუთვნილი, ეკონომიკური მიზნებისათვის და ვაჭრობის მიზნებისათვის შესაძლებელი იქნება მხოლოდ, ასე ვთქვათ, ავტოსატრანსპორტო საშუალებით, თუმცა ეს უნდა იყოს არამსუბუქი, არამედ სატვირთო ავტოსატრანსპორტო საშუალება.